Svaton Makmillash will make an exchange. Is Prokuratura zogadat gegmaus rom es masala utxoeli kolagebisu institute bistahmarabit sheis tsalos anu ekspertizam gases pasuhi mas ramnida autentorida namduli masala da mere gadatskdeba uke am masalis mtkitsebulebat gamoqeneba ar gamoqenebisakit. Ეს შეხვედრები უნდა იყოს რეგულარული და მისასამებელია რომ ეს ინიციატივა თვითონ პროკურატურიდან მოდის. Ანუ არასამთავრობო სექტორთან თანამშრომლობა მან გაგვაცნო ჩვენ პრიორიტეტები, რას საქმეებზე ექნება უპირველეს ყოვლისა პროკურატურას რეაგირება. აქ საუბარი არის წამების და არადამიანური მოპყრობის ფაქტებზე, ასევე ადამიანის უფლებების დარღვევის ფაქტები იქნება უპირველეს ყოვლისა გამოძებული.